გუშინდელმა დღემაც დაადასტურა, რომ ბიზინა ივანიშვილი ვერ ასდიდებით, ვერ აფრით აჩერებს პროტესტს. რუსთაველის გამზირზე არ ვიცი ცხადი არ დამითვლია, არ მომითვლია, მაგრამ ჩემი ასე ერთი თვალის გადავლებით, ჩემი შეფასებით, ალბათ უფრო სუსტი იქნება, იყო დაახლოებით 1000-1200 შესაძლოა 800-900 მოქალაქე და ეს 800-900 მოქალაქეც კი ნერვებს უშლის ბიზინა ივანიშვილ რუსს აბასთუმნის უღრანებში გამოკეტილ არც თუ მთლად ნორმალურ, ანუ შეურაცხად პირს, რომელსაც უნდა რომ თავიდან ბოლომდე საქართველო გადაისროლოს რუსულ ჩასაძირად ისედაც განწირულ ნავში, მაგრამ თუ გემში, მაგრამ ეს ჩაძირვაც რუსული გემისა დღეს და ხვალ რომ არ მოხდება ეს ფაქტია და ვიდრე მოხდება, მანამდე საქართველო უნდა იყოს გრუზია, მანამდე საქართველოს დესაქართლოიზაციის პროცესი უნდა მოხდეს, რომ მერე უკვე საქართველომ იმ ჭაობიდან თავი ვერც დააღწიოს და უმძიმეს მდგომარეობაში იყოს. ეს არის ბიზინა ივანიშვილის მზაკვრული ერთ-ერთი ჩანაფიქრი, ერთ-ერთი კვლავ მიმეორებ, ეს არის ერთ-ერთი ის დავალება, რომელიც მას უთუოდ მისცეს ჯერ კიდევ 2012 წელს და ვინც ის იქნება 2012 წლამდეც კი, უბრალოდ გარკვეული პერიოდის განმავლობაში უხეშად 2012-დან 16 წლამდე ეს ხო ფაზებია მისი გარუსებისა, რუსად საბოლოოდ გარდაქმნისა, წარმოჩენისა საკუთარი თავისა, ხო 2012-დან 16 წლამდე მეტნაკლებად ნორმალურად ფუთავდა ის საკუთარ თავს, ყავდა რა ეგრეთ წოდებული პროდასავლელები, ან ნამდვილი პროდასავლელები. 2016-დან 20-მდე ეს არა და ის პროდასავლელების შეცვალა წინები, შედარებით ახლები მოიყვანა, რომლებზეც ესე აუქს ვერ იტყოდი და გაიშვერდი და ხელს და იტყოდი, რომ აი, ესე შეაფასებდი, რომ ამათ რაღაც ვერ ჭით, ესენი ხომ არიან საქართველოს დასავლეთში ინტეგრაციის მომხრეებიო. მერე უკვე 2020 წლიდან გასაკვირველია საბოლოოდ ჩამოიხსნა ის ნიღაბი და წარმოჩინდა ქართული საზოგადოებისა და მსოფლიოს წინაშე როგორც ერთის მხრივ როგორც პრორუსი და როგორც პრორუსობამ რომ არ გაჭრა უკვე 22-დან 23-დან უკვე მან ავტორიტარიზმისკენ და უკვე შემდგომ დიქტატურისაკენაც კი გადადგა. კვეთრი ნაბიჯები რასაკვირველია კვლავ ვიმეორებ, რუსეთმა მოითხოვა მისგან ეს საქართველოს სწრაფად უნდა ჩაგვაბაროთ, იმიტომ რომ ახლა ჩვენ რუსებს არ გვცალია თქვენისა და მეხუთე ხარისხოვანი იბოდიშებთ ცხადია, მე არ ვუწოდებ რუსები როგორც აღიქვამენ ჩვენს ქვეყანას იმ სიტყვას მომიშველიებ თქვენისა და ზღინკიანი ქვეყნისათვის, ამიტომ სწრაფად მორია დააჩქარე ეს პროცესი და შენ უნდა იყო საქართველოს სათავეში, იმიტომ რომ შენზე უკეთესი პარტნიორი ყოველ შემთხვევაში ახლა არ გვეგულება და მანამდეც არ გვყავდა, ძლევამოსილი კაცი ხარ, მდიდარი კაცი ხარ, ჩვენი ფულით ოპერირებ, ანუ ეს ხო ოფშაკის ფულია, გარკვეულწილად ან მეტწილად მაინც და შენ გენდობით თავიდან ბოლომდე და ახლა საქართველო უნდა საბოლოოდ ჩაგვაბარო, ჩვენ გრუზიად უნდა გარდაქმნაო და ახლობით ესეთია შინაარსით ამგვარია შეკვეთა თუ დაკვეთა მოსკოვიდან და ბიზინა ივანიშვილიც აჩქარდა განა არა, ანუ ასწრაფდა უფრო ზუსტი რომ იყო რუსული კანონი, რუსული მეორე კანონი, რეპრესიების ამოქმედება, პოლიტიკოსი პატიმრები, პარტიების აკრძალვა, მანამდე რაღაცა კომისია, ღალატის კომისია რეალურად, მაგრამ თავად ხომ ღალატის კომისიას არ უწოდებს საქართველოსთვის ომის დაბრალება, მოკლედ საქართველოს გაჩანაგება ეკონომიკურადაც რასაკვირველია, მაგრამ საქართველოს სულისკვეთების ჩაკლა მოკლის ცდელობა ბიზინა ივანიშვილისაგან, მაგრამ აქ იგით ხარით რომ ის 1000 კაცი ყოველდღიურად პერიოდულად შაბათობით ასე მაგალითად რაღაც 8000 კაცი, კიდე უფრო იშვიათად მაგალითად რაღაც 25000 თუ 35000 კაცი მას ეს ნერვებს უშლის და იმ თავის პაჟებს ბიზინა ივანიშვილი ხკარდა ხობს და ეუნება და უბძანებს რომ კი, მაგრამ რა ვერ დაასრულეთ ეს 1000 თუ 1200 აკაცუკისა და იშვიათად 5000-ის და კიდე უფრო იშვიათად თქვა 30000 კაცის აქეთ-იქით ხეტიალიო და ახლობით ამგვარი ზმნები ექნება გამოყენება, ამგვარ ზმნებს იყენებს ალბათ ბიზინა ივანიშვილი, ამგვარ ბოგინი, როგორ? ბურსალი, გამკარდა ხობს, ბურსალი, ბოგინი და დორგიზი თუ გნებავთ ასე ვიტყვი. და ვერ დაასრულეთო და ესეც ხო მონები არიან და
ვასალები არიან და ცდილობენ რომ აღკვეთონ ეს ყველაფერი. აღკვეთა მარტო იმით პოლიციური ძალებით არ გამოდის. არ გამოდის იმიტომ რომ მაინც რუსთაველის გამზირზე დგას ეს 1000 აკაცუკი. ანუ 1000 კაცი გადის ყოველდღიურად. მოიგონეს და თქვენს რომ სავალ ნაწილს ვერ გადაკვეთავთო. კარგი ვერ გადავკვეთავთ. დაგაჯარიმებთო, კარგი დაგვაჯარიმებთ. მაინც გადავიდეთ მოქალაქეები. არაო, ეხლა არა მარტო დაგაჯარიმებთო, არამედ ადმინისტრაციული წესით დაგაპატიმრებთ კიდეცო. ოკეი, გადავიდნენ მაინც მოქალაქეები. მე რა არ მოიგონეს, მოკლედ რაღაც და გუშინ წინ იყო არქიმანდრიტ დოროთე ყურაშვილს რა მიადგა ერთ-ერთი ბანდიტი და მეორე ბანდიტი და კიდე 5 ბანდიტი მიადგნენ და უთხრეს რომ ტროტუარზეც ვერ იქნებით. გამოხატვის თავისუფლება არსებობს, კონსტიტუციით უზრუნველყოფილი. სიტყვის თავისუფლება არსებობს, კონსტიტუციით უზრუნველყოფილი. და რაც არ უნდა კანონი მიიღოს პაპუაშვილმა ბანდიტმა ამ კონსტიტუციურ ნორმას, რაც საყურველია ვერ უარყოფს. მე ვერ უარყოფს მეთქი ამას რომ ამბობ, ეს არ ნიშნავს იმას რომ ესენი ამ თავის მათ მიერ მიღებულ კანონს არა ამოქმედებენ, მაგრამ ისე იდეაში ყველა მათ მიერ მიღებული კანონი კარგიც კი ეწინააღმდეგება სამართლიანობის სულისკვეთებას რამდენადაც ისინი არიან უკანონოები. ანუ ყველა კანონი, როდესაც შეიძლება ხელისუფლება ესენი წავლენ, ყველა კარგი კანონი, ჯერ კარგი კანონი არ მიუღიათ, მაგრამ რომც მიიღონ კარგი კანონი, ყველა კანონი იქნება გაუქმებული, იმიტომ რომ ესენი უკანონოები არიან და ხელახლა მიღებული იქნება უკეთესი ვარიანტი კარგი კანონებისა. ხოლო ცუდი კანონები რუსულები რასაკვირველია, ცუდი გადაწყვეტილებები და კანონები რასაკვირველია გაუქმდება მყისიერად. და აღარასოდეს აღარ მიუბრუნდება საქართველოს ამ რეპრესიულობას. მაგრამ აქამდე კიდევ ამ მომენტამდე კიდევ შორი გზა, დიდი გზა გვაქვს გასავლელი გარდა ამისა. ხაზგასმით მინდა ვთქვა, აიგუშინ მე ვიყავი აქციაზე. ესენი ამბობენ რომ ნახეთ ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, რომ თქვენ სხვა მოქალაქეების გადაადგილებას უშლით ხელს. გადაადგილებას უშლით ხელს ნიშნავს, რომ ჩვენ იმდენი ვართ რუსთაველის გამზირის ტროტუარზე, რომ სხვა მოქალაქეები ვერ გადაადგილდებიან. აწერტილიდან უხეშად თავისუფლების მოედნის მეტროდან უხეშად ზემელის მიმართულებით, ხო, აი ლაღიზის წყლით, პირველი სკოლის მიმართულებით, ბაინს ამ ხარეს. თუ ვერ გადაადგილდებიან, ესე იგი ჩვენ სათანადო რაოდენობისგან იმყოფილვართ, რაც გვაძლევს იმის იურიდიულ უფლებას, რომ გადავკეტოთ გზა, მაგრამ ვაღიარებთ, რომ ჩვენ არა ვართ სათანადო რაოდენობის, ანუ ვართ 700, 800, 1000 აკაცუკი, თუ პროტესტის მონაწილე მოდი საკუთარ თავს და ჩვენს თანამებრძოლებს რუსთაველის გამზირზე ყოფებს აკაცუკებს არ უწოდებ და რაღაი არ ვართ ამდენი არ ვკეტავთ მანქანების სავალ ნაწილს, ანუ შუაგულ რუსთაველს ვრჩებით და რაღაცა არ ვართ ამდენი შესაბამისად გასვლა. შეიძლება მე ერთი ექსპერიმენტიც რამდენიმეჯერ მე უფრო სწორად ჩართული კამერით მოძრაობდი და ვაჩვენებდი საზოგადოებას ვინც მიყურებდა, რომ აი ვითომ და მე ვარ ტურისტი, ნახეთ რა თავისუფლად გადავადგილდები. მეთქი რუსთაველის გამზირზე პარლამენტის წინ იყო პოლიციის მანქანა პორტის ნომერი 1777 თუ არ ვცდები, რა მნიშვნელობა აქვს პრინციპში, მაგრამ მაინც გადავიღე კიდეც დავაფიქსირე, როგორც მithქვეს გამოტენილი პოლიციელებით, რომლებიც თითქოს მზად იყვნენ, რომ გამოვარდნილი იყვნენ ამ სამარშრუტო ტიპის ფორდის ავტომობილიდან, მაგრამ ეს არ გააკეთეს. იქიდან გაგვაფრთხილა ერთმა ბანდიტმა პოლიციელ მილიციელმა, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა ვიყოფილიყავი, არ უნდა დავრჩეილიყავით რუსთაველზე, რომ დავშლილიყავით, ცხადი არ დაუჯერეთ და მე უკვე ეს მანქანა დაიზრდა და წავიდა. მე არ ვიცი რა სიზავენ ისინი ხვალზე, ანუ აღბეჭდილი აქვს თუ არა ფოტოკამერებით დემონსტრანტები ინდივიდუალურად, რომლებიც იყვნენ მიადგებიან თუ არა სახლში და მოკლედ როგორ აღასრულებენ ამ უკანონო კანონს ღმერთმა უმწყის. მაგრამ საბოლოო ჯამში ლაპარაკობ იმაზე, რომ ბიზნა ვერაფერს უხერხებს და შესაბამისად რუსეთის ამ დავალებას ჯერჯერობით სრული წარმატებით რასაკვირველია ვერ ასრულებს რუსებს. კვლავ მიმეორებ, უნდათ არა მხოლოდ საქართველოს ჩაბარება რუსეთისათვის, არამედ არც არავინ რომ არ აპროტესტებდეს ამ ყველაფერს. ეხლა არც არავინ რომ არ აპროტესტებდეს, სწორედ ამიტომ ბიზინა ივანიშვილმა მოიფიქრა, წყადია რუსების დახმარებით, მოიფიქრა რომ მაისში, მაღალი ალბათობით ასეა, მაისში დანიშნოს არჩევნები
განა არა საკონსტიტუციო უმრავლესობა მოიპოვოს რასაკვირველია უკანონო იქნება შემდგომი არჩევნების მაგრამ მაინც პარლამენტში შევიდნენ ახალი დეპუტატები 115 იყოს ამ ახალი დეპუტატებიდან ახალ არჩეული დეპუტატებიდან მაისში რომ უნდა აირჩიონ იმ დეპუტატებიდან სწორედ ქოცები ანუ რუსები და იმ რუსებმა მიიღონ საქართველოსთვის დამღუპველი კატასტროფის თვალსაზრისი გადაწყვეტილებები, იმიტომ რომ ესენი ამათი რაოდენობა 99 დეპუტატი პაპუაშვილიდან დაწყებული, ნინო წილოსანით დამთავრებული ან ირაკლი ზარქოვათი, ძირითადად ნასვამიროა, ან ვითომ აღადავებული ტიპი როა, ხო? ესენი ამათი რაოდენობა არ ყოფნის საკონსტიტუციო გადაწყვეტილებების მიღებას. ამიტომ სჭირდებათ 115-120 ხმა და დანარჩენი 30 მიუგდონ ხვიჩიასა და რაგვარია გიორგი გახარიას. ყოფილ პრემიერ-მინისტრს და შექმნან ანტურაჟი, რომ ვითომ რაღაც ოპოზიციას, ოზარ სუბარსაც მიუგდონ, შეიძლება არ მიუგდონ, არ ვიცი, ამის სულ მიუგდებენ თუ არ მიუგდებენ. მოკლედ, არავინ არც მიიღებს მონაწილეობას ნორმალური ოპოზიციიდან იმ სამომავლო ეგრეთ წოდებულ არჩევნებში, რომელიც მაღალი ალბათობით მაისში დაინიშნება. საკონსტიტუციო უმრავლესობა კი კვლავ ვიმეორებს სჭირდებათ, იმიტომ რომ საქართველოს ნეიტრალიტეტი გამოაცხადონ, იმიტომ რომ 78 მუხლი გააუქმონ, იმიტომ რომ ოკუპაციის შესახებ კანონი გააუქმონ, იმიტომ რომ ბოდიში მოიხადონ, იმიტომ რომ საქართველოს გრუზიად გარდაქმნან. ეს არის დაახლოებით სცენარი. მაგრამ ამ შემთხვევაში ესეც კი ბიზინა ივანიშვილს არ აძლევს სრულ გარანტიას, ხაზგასმით ვამბობ. სრულ გარანტიას, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობას მოიპოვებს და საერთოდ შეინარჩუნებს ხელისუფლებას. არა და შეკვეთა მოსკოვიდან არის ამგვარი. ბაბისტე მაქსიმალურად ჩქარა ჩააბარეთ საქართველოს რუსეთს, მაქსიმალურად ჩქარა გარდაქმნით საქართველოს რუსეთად, გრუზიად. რა უნდა ქნას ამ ცოტა შიზოიდმა კაცმა, ეჭვიანმა კაცმაც, რაც მთავარია. რომელსაც ეს ვირთხები და ეშმაკები და ჭინკები ეზმანება, სულ გონია რომ რაღაც ლამის ტრამპი მაგაზე ფიქრობს დღე და ღამე და ხვალ და ზეგ ტრამპი მის შესახებ გააკეთებს უარყოფით განცხადებას. ევროპა ხო საერთოდ ფულს ართმევს თუ რაღაც დასავლეთი ფულს ართმევს. მოკლედ გონია რომ ყველა მის წინააღმდეგ არის. თვითონ აი რაღაც მესიის მახვილია და ყველა შეეკრა ერთმანეთს, ოღონდაც კი ბიზინა ივანიშვილი დაამარცხონ ფეხებზე ჰკიდიათ. რასაკვირველი ეს სუდიც არის, კარგი კი არ არის. ჯერჯერობით ბიზინა ივანიშვილი ფეხებზე ჰკიდიათ, ვერ მოიცალეს ყოველ შემთხვევაში მოცემულ ეტაპზე ბიზინა ბანდიტი ივანიშვილისაც. მაგრამ ბიზინას ასე არ გონია. ბიზინას გონია რომ ის არის გადამრჩენელი სამყაროსი ლამის არათუ საქართველოსი და დგას ეს მისეული წარმოდგენით, თავისი წარმოდგენით ბრგე კაცი, ტანმორჩილი და დავისი ხმალს იქნევს და ვის არ იგერიებს. აუ, საკუთარი თავი მართლა შეიძლება რაღაც მითოლოგიური პერსონაჟი გონია. ხო, და ასე შემდეგ. ხო და ბიზინამ უნდა გადაიზღვიოს საკუთარი თავი. და მოიფიქრა და მოიფიქრა ამგვარი რა. მოდი ემიგრანტებს მაშინებენ საკუთარი კილოკავით წარმოთქვამს ის ამ წინადადებას. მე მათი მეშინია. ემან რომ მოხდეს რომ ნახევარმა თუ რაღაც მილიონმა ემიგრანტმა მიიღოს მონაწილეობა და ჩემს წინააღმდეგ მისცენ ხმა ნაციონალურ კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას, რომ ამას ფიქრობს ბიზინა ბანდიტი ივანიშვილი, ამ შემთხვევაში ხო დამერხაო და გაყალბებაც კი არ მიშველისო. ამიტომ მოდი ემიგრანტებს ჩამოვართვათ ხმის უფლება და ასე პირდაპირ ერთი ხელის მოსმით მოკვეთა ემიგრანტები 1,5 მილიონი შესაძლოა უნდა ვაჭარბებს 700,000 თქვათ 800,000 ემიგრანტი წასული საქართველოსთან მიზეზთან და მათ შორის ბიზინა ივანიშვილის არასწორი ეკონომიკური, სოციალურ-ეკონომიკური პოლიტიკის გამო ადამიანები, რომლებიც ჩავიდნენ საბერძნეთში, პოლონეთში, სხვა ქვეყნებში, ესპანეთში, იტალიაში, შეერთებულ შტატებში, რუსეთში თუნდაც 90-იან წლებში აქ ბიზინა ივანიშვილი ნაკლებად ბრალეულია, მაგრამ მაინც წავიდნენ და ეწვალებიან ამ ცხოვრებას. მაგრამ ბიზინა ივანიშვილმა თქვა, რომ აი ეს ემიგრანტების, აი ეს პატარა ჩანს თუ არ ვიცი, აი ესენი აიღეთ და გადავაგდოთო და მოისროლა ისტორიის სანაგვეზე, რა ხნან ახლა ამ ემიგრანტებმა დაირაზმონ და ჩამოვიდნენ რაღაც 70 თუ 480 რეისით და ჩამოაყირავონ, გამოიყვანს ბიზინა ივანიშვილი თავის ახალ ხარებას და ემიგრანტებსაც არ მოერიდება და ვინც ის სისხლსაც დაღურის რომ ჩამოვიდნენ გარისკენ ამ ემიგრანტებს უმრავლესობას გულისხმობს ხადია ხო უკან ვერ გაბრუნდება ბევრი მათგანი იმიტომ რომ აღიაროთ რომ ბევრი მათგანი სწორედაც რომ უკანონოდ
შეჭირვებისა და გამო იმყოფება უცხოეთში ევროპაში მაგალითად შეერთებულ შტატებშიც ასე მაგალითად და ასე იოლად დაბრუნება არ გამოვა მათი თან გარანტირებული ხომ არა აქვთ რომ მოიგებენ ამ პროცესს და 500-700 ევროს 1000 ევროს უგზავნიან აქაურ უმეტესწილად სხვათა შორის უსაქმურ თუნთლად გულახდილები ვიქნებით ხო უმეტესწილად უსაქმურ არაფრის მაქნის ნათესავებს მეუღლეებს მეთქი ასე უნდა მეთქვა მაგრამ მოდი მაინც არ უშუალოდ რაღაც არ გამოვკვეთოთ რომელიმე კლასტერია თუ სეგმენტი მეუღლეებს შვილებს მშობლებსაც უმრავლესობა უყოთ უსაქმურებს არა ასაკიანებს და რომლებსაც ელემენტარული ჯანდაცვი აზრაში სჭირდებათ და 20 ლარით მოუმატეს თუ 30 ლარით პენსია ადამიანებს ამ ბანდიტებმა ირაკლი ზარქუა ბანდიტმა რომელიც მათ შორის ირაკლი ზარქუა ბანდიტმა რომელიც ბარბარობას ულოცავს ყველას თუ ბარბარობას და ბარბალობასაც ულოცავს ლობიანით პირ გამოტენილი ეს ბანდიტი კაცი და ეს მაშინ როდესაც ელექტროენერგია იზრდება პრაქტიკულად ორჯერ მეთქი ელექტროენერგიის გადასახადი თლად ორჯერ არა მაგრამ მნიშვნელოვნად და ეს 20 ლარი ამ პენსიონერებმა უნდა გადაიხადოს სწორედ ელექტროსამსის პერიოდში განსაკუთრებით ელექტროენერგიის გადასახადში და ესეთი რამდენია წარმოიდგინეთ მაგრამ ესენი აღადავდნენ და ბარბარობას თუ ბარბარობას ულოცავენ საზოგადოებას ეს რუსი ქართველები ესენი ხა სხვა თემაზე რო არ გადავიდეს შემთხვევით არ გამექცეს სიტყვა მოკლედ ემიგრანტები მოკვეთა მაგრამ ხვდება რომ მიგრანტების მოკვეთა არ არის საკმარისი ახლა იფიქრა და გადაწყვეტილება მიიღო ასეთი რომ მაგალითად აეგზალოს ესე იგი მონაწილეობის უფლება არჩევნებში როგორც არჩეულებს იმ პირებს ვინც 2013-დან 2003-დან უკაცრავად 12-მდე იყო ხელისუფლებაში ანუ ისინი ვინც იყვნენ პოლიტიკაში 2003-დან წინა ხელისუფლების პირობებში არც ერთი მათგანი არ შეიძლება იყოს არჩეული და ახალი პოლიტიკური კლასტერი ხო ვერ შეიქმნება ასე სწრაფად ხო და რომ შეიქმნას ნებისმიერ 2000 ეხლა რომელი წელია 2025-ია ხო ნებისმიერ 2008 წელს 2007 წელს დაბადებულზე 18 წლის ვინც შეიქმნა ახლა იტყვის რომ შენ ნაციონალური მოძრაობის წევრი ხარ აჭკუა და უშლის ლევან სანიკიძეზე რომელიც უდნავ ადრეა დაბადებული რამდენად ხვდები მაგრამ რამდენად ხვდები კი არა 100 არა მობს შენ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის წევრი ხარ შვილო თან გუბაზის შვილი ხარ და აქედან გამომდინარე დამთავრდა შენი ამბავი შენ არჩეული ვერ იქნები ნაციონალური მოძრაობა აიკრძალება ახალი დროა ზურაგ ჩიჯაფარიძე რომელიც ეგრა მაგის პასუხია დღეს 18-ია და 19-ში გამოდის ზურა დამთავრდა მივესალმები ისეს აიკრძალება გარამიას პარტია აიგზალება და სხვებზე რას ამბობს იცით? აი მაგალითად გიგა ბოკერია ჩერგოლიშვილის პარტიაზე მზარდზე სხვათა შორის ხო? ეხლა ამიშრობა აქ მე რაღაც პატარა კონფლიქტების არასწორი სიტყვა ხო განსხვავებული პოზიციები მაქვს თუ არა მე გიგასთან იქნება თუ თამართან. მზარდი პოლიტიკური პარტია, კარგი ხალხი ყავს ამ პოლიტიკურ პარტიას. ესენი მე პრობლემებს ვერ მიქმნიან და იმიტომ არ გგზავნავ. თორე რომ მიქმნიდნენ არ გგზავნავ. რას იგიჟია ლელოს გგზავნავ თითქოს ლელო დიდ პრობლემებს უქმნიდეს ან ახლა ან გუშინ. არა მე აქ ვინმეს ბოსტანში კი არ ვაგდებ კენჭს მაგრამ აი მამუკა ხაზარაძე 12-დან 3-დან 12 წლამდე რა შუაში და კავშირშია თუ თავშია სიმართლე გითხრათ ვერ გამიგია მაგრამ ხალატის კომისია შექმნეს ამათმა და ხალატის კომისიის დასკვნის მიხედვით წიგნად გამოუსიათ ხალხო რაზე ვლაპარაკობთ ხალატის კომისიის მიხედვით კომისიის დასკვნის მიხედვით ლელოსკი ასაკრძალი რა შუაშია მაგალითად აი მამუკა ხაზარაძე ცუდია მაგალითად ჩავთვალოთ ხო რა შუაშია ვინ ავასახებ ალეკო ელისაშვილი ტერორისტია ბოდიშ ვიხდი ესეც ჩავთვალოთ ტერორისტი ბჭყალებში მაგრამ თუნდაც უბჭყალებოთ მაგრამ აი რა შუაშია მაგალითად ვინ დავასახელოთ ახლა ლევან სამუშია აი რა კავშირშია ლევან არაჩვეულებრივი ადვოკატი მოქალაქე ლევან სამუშია რატო უნდა აიკრძალოს მას არჩევნებში არჩეულ პირად თანამონაწილეობის უფლება ეს მეორე ჯგუფია ანუ ემიგრანტები ვინ საჯარო სამსახურში მუშაობდა მიშას დროს შეიძლება მათზეც კი გაისერდოს ბიზნესი ვარჩება ისინიც კი აფრთხობს ისინიც კი აშინებს ხო ვინც მას არ ემონა ისინი აშინებს რეალურად ნებისმიერი პირი რომელიც გადის ქუჩაში ან პოსტს წერს და ღმერთმა უწყის მათაც კი აუგზალავს ასევე მონაწილეობას არჩევნებში როგორც არჩეულ პირად ისე გაგიკვირდება და ამომრჩევლადაც კი ასევე ქმნიან რეესტრს ფსიქიკური აშლილობის პირთა ასევე ნარკოდამოკიდებულთა
და ალკოჰოლ დამოკიდებულთა რესურს სიგიჟია რა საკვირველია შავ ბაზარს განაპირობებს შავი ბაზრის შექმნას უამრავი არგუმენტი არსებობს მაგრამ თავარი რაც არის ამაში ჯოჯოხეთურია ერთ-ერთი ჯოჯოხეთური არის ის რომ სეგრეგაციულად მიადგებიან ადამიანებს შენ ხარ გიჟი ლექტორი ხარ ამ მნიშვნელობა აქვს შენ ვერ ჩაატარებ ლექციას იმიტომ რომ გიჟი ხარ შენ ჟურნალისტი ხარ მაგრამ გიჟი ხარ შენ ხარ აქციის მონაწილე საპროტესტო აქციისა და ეს ხო გიჟების აქციაა და რაც თავარია მათი პროპაგანდა მათი სუდი სიტყვის თქვა მინდა და თითქოს ვერ წარმოვთქვა იმიტომ რომ YouTube-ის რეგულაციებისა მეშინია მაფრთხობს ხო ეს ცუდი ხალხი ხო პროპაგანდისტები ამ ყველაფერს შეფუთავენ და მიზარ მიმართულად იტყვიან ის ბლოთია ის ნარკომანია ის გიჟია ის ასე შემდეგ და შესაბამისად არც არჩეული შეიძლება იყოს და არც ამომრჩეველი შეიძლება იყოს ნასამართლევ პირებს აუგზალავენ არავითარი სიმპათია მათ მიმართ ცხადი არ მაქვს არც ერთი კლასტერის მიმართ ხო ჯიბგირების მიმართაც ან შედარებით სუბუქ დანაშაულზე ვინც არის მაგრამ ხო ამომრჩეველი არის ამომრჩეველი და ნასამართლევ პირებსაც აუგზალავენ არჩევნებში მონაწილეობის უფლებას და ასე შემდეგ მოსპობენ ამასობაში აკადემიურ სექტორს მოსპობენ ამასობაში განათლების სისტემას ნებისმიერ დონეზე მოსპობენ პოლიტიკურ პარტიებს და ასე შემდეგ და მე რაიდა და წავიდა არჩევნებში მივიღეთ მონაწილეობა და სუნდაც რომ მივიდეს მილიონი მომრჩეველი მილიონი მათი მომხრე მიათრიონ უფრო ზუსტი რომ იყო twin გამორეცხილები უმრავლეს შემთხვევაში იტყვიან რომ მივიღე რა ეს 80% და ლეგიტიმური ვარ და აი ლეგიტიმურმა უნდა გადაწყვეტილება მიიღოს იმის თაობაზე რომ საქართველოს ჩააბაროს ლეგიტიმურად წოდებულმა საქართველოს ჩააბაროს რუსეთს და ასე შემდეგ ამავდროულად კარგად მინდა აღხსნა რომ სულ მათთვის მინდა აღხსნა სულ რომ გაანადგუროთ რუსთაველის პროტესტი მერე მიადგეთ მედიას მერე მიადგეთ ონლაინ მედიას პოლიტიკოსები ამასობაში მოთავებული არასამთავრობო ორგანიზაციების შეხრული გეყოლებათ ხო სულ რომ მიადგეთ პოდკასტებს ხო სულ ყოველდღიურად ჩდება მეთქი ახალი და ძველი და კარგი ან შესაძლოა არც ისე კარგი რა მნიშვნელობა აქვს ავტორების პოდკასტები YouTube-ზე, Facebook-ზე და ასე შემდეგ სულ ყველას მიადგეთ ინდივიდს საქართველოში ვერ გაანადგურებთ ეს მე საკუთარი თავის დამსამშვიდებლად კი არ ვამბობ ამას ინდივიდს საქართველოში ვერ გაანადგურებთ როცა ვამბობ ამ წინადადებას შესანიშნავად ხვდები რომ თქვენს პირობებში არჩევნების ჩატარებას აზრი არ აქვს და ინდივიდი თქვენთან ვერაფერს გახდება მაგრამ ინდივიდები გადაარჩენენ საქართველოს იდენტობას როგორც ასეც საქართველოს სულისკვეთებას ინდივიდები გააკეთებენ იმას რაც გასული საუკუნის 40-იანი წლების დასაწყისიდან გააკეთეს სწორედაც რომ ინდივიდებმა ცალკეულ იმ სახელმწიფოებში რომლებიც მოხვდნენ საბჭოთა კავშირში განა არა მაგრამ ეს ინსტიტუციური მეხსიერება როგორც ასეთი და აკადემიური ცოდნა-განათლების სისტემა როგორც ასეთი ასევე შეინარჩუნეს აღზარდეს ადამიანებმა სხვა ადამიანები მათ შორის ემიგრაციაში წასულებმაც გულახდილები თუ იქნებით სხვა მოქალაქეები ახალგაზრდა თაობები რომლებმაც უკვე შემდგომ ჩაიბარეს დამოუკიდებელი ლატვია დამოუკიდებელი ლიეტუვა დამოუკიდებელი ესტონეთი მეტწილად ჩაიბარეს მეთქი რასაკვირველია სინთეზში იმ პირებთან ერთად რომლებიც იყვნენ დარჩენილები ამ სამ სახელმწიფოში და წინააღმდეგობას უწევდნენ მათ შორის შიგნიდანაც გაგიკვირდებათ და ანუ კომუნისტური პარტიიდან მიმაჩნია რომ ასე მაგალითად ვიტაუტას ლანსბერგისი ეს ანტისაბჭოთა კაცი იყო ყველაზე დიდი ლიტველი ლიდერი ასული საუკუნის 90-იანი წლების გარიჟრაჟზე მაგრამ იქ იყვნენ კომუნისტებიც რომლებიც აბსოლუტურად სწორად შეთამაშდნენ საიუდისთან და არა მხოლოდ საიუდის საერთოდ ამ მოძრაობასთან ბალტიურ მოძრაობასთან და აი ასე გადარჩება საქართველოს მეთქი და უკეთეს დროებამდე მივატანთ როცა ადეკვატური იქნება ამ ქაოსში საშინელ მდგომარეობაშია მსოფლიო და ადეკვატური იქნება მსოფლიოც და გადმოხედავს საქართველოს და იტყვის რომ სტოპ ბიზინა დავამთავროთ ახლა ამბობენ განა არა მაგრამ ახალანდელი ხმა ისეთი ხმა მაღალი არ არის ბიზინას ამასობაში რასაკვირველია მოუნდება დალაგება დასავლეთთან მაგრამ
მაგრამ ვერ დაალაგებს და ყოველი შემდგომი მცდელობა ბიზნეს მიერ დაალაგებისა და დასავლეთთან გაღიზიანებას გამოიწვევს მისივე პატრონებისა მოსკოვიდან, რომლებიც ეთქვია, რომ შენმა მაკამ, აი მაკამ ხო რა ცხა გაბედა ეხლა. ხო, შენმა მაკამ რა გაბედა? შენი მაკა ან ვინმე რას ათამაშებს, მოდი შიმაკაზე არ ვამბობ, ცხადია ქალბატონია, კობახიძე მოდი ასე ვიტყვი, რას ათამაშებს მეორე დუნდულსო, რუსეთიც არ იღებს ამგვარ კი ენდობა ბიზნეს, მაგრამ ამგვარ პერიოდულად მზერა რომ გაექცევა დასავლეთისკენ იმგვარ ბიზნეს რუსეთი ბოლომდე არ იღებს, დიახ, მას უნდა შარვალ ჩახტილი ბიზნა ივანიშვილი. პირდაპირ მნიშვნელობით მეთქი ასე ვიტყვი, მაგრამ მოდი ფიგურალურად წარმოვიდგინოთ. მაინც აი შარვალ ჩახტილი ბიზნა ივანიშვილი, რომელიც ყველაფერზე თანახმაა, ყველაზე უფრო უღირს მოკალი აღადგინე დახრეტა რომ უთხრას ბიზნა ივანიშვილს მოსკოვმა, ის ყოველგვარი პროტესტის გარეშე რომ აღადგენს დახრეტის მუხლს. აი ასეთი ბიზნა ივანიშვილი უნდა კიდევ უარესის მოფიქრებაც შეიძლება. მაგალითად არ ვიცი, გვაჩუქე რა მარტო რაჭის ტყეები ირიბათ ვინმე ბანდიტი ხიდაშელის გამოყენებით, არამედ გვაჩუქე პირდაპირ მნიშვნელობით არ ვიცი რაღაც ვაკე. ხა მოვიგონე ხო, ხა სახელდახელოდ მოფიქრებული სიგიჟე არის, დასაკვირველია. ვაკე უნდა იყოს რუსეთის. და ბიზნა იტყვის რომ ის რა ვაკეს ვერ მოგცემთ, იმიტომ რომ ხა რა ვიცი, ამდენი მოქალაქე ცხოვრობს ვაკეში. რუსები გაიჩებებენ რომ ვუტრირებ დასაკვირველია, მაგრამ ასეთი კიდევ ერთხელ ამ სიტყვას ვიხმარ, ასეთი შარვალ ჩახტილი უნდა ოღონდ ამ ქვეყანაში უნდა მღეროდნენ. დასაკვირველია. ეს უნდა იყოს ფოლკლორის ქვეყანა, რუსული გაგებით ფოლკლორისა, ანუ არა როგორც შენი კულტურის ნაწილი, შენი ისტორიის ნაწილი, შენი მომავლის ნაწილი, არამედ ეს უნდა იყოს ტაშფანდურის ქვეყანა. აი, ვიცეკვეთ და ქართული ღვინოც ხეთქეთ და ელარჯიც წელეთ და რაღა გინდათ ქართველებს მოგიგდეთ ძვალი რომ გადარჩეს თქვენი ელიტები, კალაძეები და სხვა არამზადები და დანარჩენი რაღა გინდათ დედა არსტირებია მოხუს ქალბატონს, რომელსაც ელექტროენერგიის გადასახადი ეზრდება, იმას ზარქუაც მოულის, ზარქუაც ილაპარაკებს ბარბარობაზე და იტყვის რომ ის რამე არ ელაპარაკები ოპომედიას ვიზიტელი, იმიტომ რომ თქვენ ანთოთ პატივს როგორ გდებთ, ყველაფერი კარგად მიდის, ყველაფერი კარგად კი არ მიდის. ყველაფერი მიდის ძლიერ ცუდად. ოღონდ მარტო ჩვენთვისაც არა, მათთვისაც ძლიერ ცუდად მიდის, იმიტომ რომ ჩვენ ჰოპლა და თურმე გადავრჩით. ჰოპლა და თურმე ვცოცხლობთ. ჰოპლა და ჩვენ ვართ ის საზოგადოება, რომელიც მოდით მათეული ტერმინებით ვილაპარაკოთ, ცოტა არაორდინალურია, ცოტა შერეკილია, ცოტა თავდადებულია, ცოტაზე მეტად გაცილებით მეტად ხოთაშორის ვიდრე გასული საუკუნის 80-იანი წლების აქტიური თაობა, რომელიც 80-70-იანების მით უმეტეს, რომელიც მაინც უშვებდა, ჯერ ნაკლები იყო რაოდენობრივად და მაინც უშვებდა გარკვეულ კომპრომისებს იქ საბოლოო ჯამში მართლა 10 კაცს თუ გაიხსენებდი, საიდანაც საბოლოო ჯამში მერე უკვე 7-მა თუ 6-მა სული მიხიდა, ან გვიფიქრია რომ მიხიდა. აქ გიჟები არიან, ასაკვირველია, გიჟი არ არის ზვიადრატიანი გააქანა და გლიჯა პოლიციელს, იმიტომ კი არა ციხისწასვლა უნდა, არავის არ უნდა ციხისწასვლა, მაგრამ თქვა ამ კაცმა პატიოსანმა რომ თუ მზიაზის მეს უნდა ვიჯდე და ასეთი არაორდინალური პირები არიან ჩვენს ქვეყანაში, საზოგადოებაში, სხვადასხვა თაობაში, იციან რა, რამდენად ძვირფასია თავისუფლება და რამდენად საბოლოოდ და სამუდამოდ დავკარგავთ ჩვენ თავისუფლებას თუ ბიზნესთან მაგ მოიპოვა. გამარჯობა 30 წუთამდე მიაღწია ჩემმა ვიდეო ბლოგმა. ვის აინტერესებს, ვის არა 30 წუთი, მე ვერ გეტყვით. 30 წუთი ყურება ჩემი მოსმენა ჩემი. მე არ ვიცი, მე ვიცი რომ ეს ბრძოლა გრძელდება. და გუშინაც თქვი ხო, ბებერგულში ლახრად მაჩნია არავით არის სხვა სამშობლო, ამაზე კრატონ არა გამაჩნია. რომც წავიდეთ. ხო? არც არაფერი არ ვერც დამშვიდდებით იმ შემთხვევაში თუ წავალთ. ამ ქვეყნისთვის ვიქნებით ნებისმიერ შემთხვევაში, თუმცა წასვლას რასაკვირველია დათმობას ბიზნა ივანიშვილისთვის არც არავინ აპირებს. ნახვამდის.